ეს ფონდი ატარებს ბრიტანელი BBC ჟურნალისტის სახელს. ბრიტანელი ჟურნალისტი 2002 წელს ჩეჩნეთის ომის დროს რუსებმა მოკლეს. როდი სკოტი ჩეჩნეთში წასვლამდე 3 თვე ცხოვრობდა პანკიში. პანკისიდან მშობლებს წერდა, რომ პანკიში ცხოვრობდნენ კარგი ხალხი და როცა ის დაბრუნდებოდა ჩეჩნეთში, პანკისელებისთვის უნდოდა რაღაც სიკეთე გაეკეთებინა. ის ცოცხალი არ დაბრუნდა. მშობლები ჩამოვიდნენ პანკიში 2008 წელს, როცა ისინი ჩამოვიდნენ პანკიში, ინგლისურის მცოდნე იშვიათი იყო, მხოლოდ რამოდენიმე მასწავლებელი. Და ჩვენ ერთად გადავწყვიტეთ მშობლებთან ერთად, რომ პანკიში გახსნილიყო რამოდენიმე ინგლისური ენის სწავლების კურსი. მათი მხარდაჭერით პანკიში გაიხსნა ხეობის სხვადასხვა სოფელში 3 ჯგუფი 55 მოსწავლით. შემდგომში დღესდღეობით 254 მოსწავლეა ფონდში და არის 17 ჯგუფი. ფონდის სამიზნე ჯგუფები არიან ძირითადად ხეობის სკოლის მოსწავლეები. მე-6 კლასიდან ვიღებთ მოსწავლეებს და მე-12 კლასში უმაღლეს ეროვნულ გამოცდებზე მიდიან აქედან. მოსწავლეების შედეგები დღითი დღე ზრდება, ყოველ წელს იზრდება მოსწავლეების შედეგები. ყველა ჩვენმა მოსწავლემ ყველამ 60 ქულაზე მეტი ქულები მიიღო. Და ჩვენ კმაყოფილი ვართ, რადგან წელს ფიქრობდით, რომ ასეთ შედეგებს არ მივიღებდით, მაგრამ საკმაოდ კარგი შედეგები აქვთ ბავშვებს. მიუხედავად მრავალი გამოწვევისა ფონდში, წყალი ჩამოგდის სახურავიდან, არა გვაქვს დიდი კლასი, რომ ერთი 25 ბავშვი დაეტიოს, რომ რაღაცა აქტივობები ჩავატაროთ. სამომავლოდ კარგია, რომ ბავშვებმა იციან ინგლისური ენა, მაგრამ ვფიქრობთ და რომ ამ ბავშვებს რაღაცა აკლიათ, როგორც ესეთი ქისტი მოსწავლეებს უჭირთ, აქვთ გაუცხოების მომენტი, როცა ისინი სხვაგან ხვდებიან. Да ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალი წლებში ალბათ ვიმუშავებთ კრიტიკული აზროვნების, ბავშვების კრიტიკული აზროვნების განვითარებაზე. ეს ჩვენ ამერიკის საელჩომ დაგვიფინანსა 4-თვიანი პროექტი და საკმაოდ კარგი შედეგის მომცემი აღმოჩნდა ქისტი მოსწავლეებისათვის. როდი სკოტის მშობლების მხარდაჭერით შეიქმნა და 5 წლის განმავლობაში მათი მხარდაჭერით და მათი ფინანსური დახმარებით მუშაობდით. შემდგომში ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა და დღესაც გვიჭირს ჩვენ ვართ დონორებზე დამოკიდებული ორგანიზაცია. მაგრამ ისე ხდება, რომ ხანდისხან არა გვაქვს იმის საშუალება, რომ ვიმუშაოთ, მაგრამ ჩვენა გვაქვს ყოველ წელს ინგლისური ენის თითო დონე უნდა ისწავლოს ბავშვმა. მასწავლებელს აქვს როგორც გეგმა, თითო დონე უნდა გაიაროს 1 წლის განმავლობაში ბავშვმა. ჩვენთან ბავშვი გადის 4 დონეს. Და ამდენად გვაქვს თუ არა ჩვენ პროექტი, ვინმეს მიერ დავარ თუ არა დაფინანსებულები, თვითონ პედაგოგი ფიქრობს, ის წიგნი უნდა დაასრულოს, რადგან ყოველი წლის ბოლოს ტარდება წლის შემაჯამებელი ტესტები თელავიდან მოწვეული პროფესორის მიერ. და ამ დროს ყველა მასწავლებელი ფიქრობს, რომ კონკურენცია არის, რომ მისმა მოსწავლემა მიიღონ უფრო მეტი მაღალი ქულა და ამ დროს ის არ ფიქრობს, რომ მიიღებს თუ არა იმ თვეში ხელფას. გვაქვს საკუთარი ონლაინ გაზეთი, ინგლისური ენოვანი ონლაინ გაზეთი პანკისი ტაიმსი, სადაც ბავშვები უზიარებენ, საზოგადოებას უზიარებენ პანკიში მიმდინარე მოვლენებს, თავიანთ შთაბეჭდილებებს ამა თუ იმ საკითხებზე.